სკოლა. გამარჯობათ, პირდაპირ ეთერში მშობელთა სკოლა არის. როგორც ყოველთვის, ყოველ ოთხშაბათს 15 საათსა და 10 წუთზე ჩვენ თქვენი ბავშვების ჯანმრთელობაზე ვსაუბრობთ. ორი გლობალური აღმოჩენა, რომელმაც კაცობრიობა მიიყვანა იქამდე, რომ დღეს ამდენი უთვალავი მილიონი ადამიანი ცხოვრობს დედამიწაზე, არის ვაქცინაცია და ანტიბიოტიკები. მაგრამ უკვე 25 წელია, რაც პრინციპულად ახალი ანტიბიოტიკი აღარ გამოჩენილა. ბაქტერიები კი არ ჩერდებიან და ამიტომ მეცნიერები გვაფრთხილებენ ადამიანებს. მედიცინა ვეღარ ერევა მიკრობებს, თუ თქვენ არ დაფიქრდებით ანტიბიოტიკების მოხმარების წესებზე, რადგან ანტიბიოტიკებისადმი მდგრადი ბაქტერიები ადამიანთა მოდგმას სერიოზულად ემუქრებიან. ამიტომ უნდა ვისწავლოთ ანტიბიოტიკების მოხმარების წესები და ამ წესებს დავემორჩილოთ. თქვენ გვისმენთ ახლა ჩვენ საზოგადოებრივი რადიოს ტალღაზე FM 102.4, შეგიძლიათ გვისმინოთ და გვიხილოთ კიდეც ინტერნეტით საიტზე radio 1.g, ხოლო თუ არ ხართ სახლში, ხართ ქუჩაში, ქალაქგარეთ ან სადმე საცობში მანქანაში, მაშინ შეგიძლიათ აკრიფოთ თქვენ მობილურში m.radio 1.g, დაელოდოთ გადმოტვირთვას, ჩამოტვირთვას საიტისა და თქვენ შეგიძლიათ გვიხილოთ და გვისმინოთ კიდეც თქვენი ტელეფონით. დღეს ვისაუბრებთ, ესე იგი, წამალზე, რომლის მისამართის მშობლებს უამრავი კითხვა უჩნდებათ. ეს არის ანტიბიოტიკები. რა არის ანტიბიოტიკები? რატომ ეჩინიათ მათ მშობლებს? რა შემთხვევაში შეიძლება მათი ხმარება, რა შემთხვევაში აუცილებელია მათი ხმარება და როგორ უნდა ვიხმაროთ წესების დაცვით? ამის შესახებ ჩვენ დღეს მოვიწვიეთ სტუდიაში პედიატრი რუსუდან ჩაში. გამარჯობათ, რუსუდან, თქვენი გაკვეთილი დღეს ძალიან საყურადღებოა და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ყველა მშობლისათვის. და მოდით დავიწყოთ თავარიდან, რა არის ანტიბიოტიკი, რომელსაც ასე ეშინიათ მშობლებს და აკრიტიკებენ ექიმებიც, გარკვეული მიმართულების მქონე ექიმები. თუ დავასუსტებთ. მოგესალმებით, მოხარული ვარ თქვენ ეთერში რომ ვარ. კიდევ ერთხელ და ყოველთვის მიხარია ისეთ საკითხებზე საუბარი, რომელიც აღელვებთ მშობლებს და გვაღელვებს ჩვენც ექიმებსაც, იმიტომ რომ საკმაოდ სერიოზული პრობლემაა, ზუსტად ისე როგორც თქვენ ბრძანეთ. სერიოზული პრობლემაა ანტიბიოტიკები, მათი დანიშვნის წესები, მათი მოხმარება და ის სიფრთხილე, რაც ჩვენ უნდა გამოვიჩინოთ ანტიბიოტიკებთან მიმართებაში. მინდა ჩაგემატო რუსუდან, ანტიბიოტიკები, რომლებმაც გამოზარდეს მონსტრი ბაქტერიები. დიახ, სწორედ მაგეთკენ მიმყავს ახლა ჩემი საუბარი. ანტიბიოტიკები ეს სერიოზული, ძალიან სერიოზული პრეპარატებია, რომელთა გამოყენება ცნობილია, რომ უამრავი დაავადება დავამარცხეთ ანტიბიოტიკების საშუალებით. უამრავი სერიოზული დაავადება, რომელიც პრაქტიკულად ძალიან ბევრ ადამიანს სავალალო მდგომარეობაში აყენებდა და იღუპებოდა. არც ერთი ონკოლოგიური დაავადება დღეს ანტიბიოტიკებისა და ქიმიოთერაპია, რასაც მოიცავს, ეს არ არსებობს. რა თქმა უნდა, ყველაფერი პრაქტიკულად, რასაც ჩვენ ვიყენებთ, საერთოდ მოგიხსენებათ, ნებისმიერი დაავადება არის პრაქტიკულად გამოწვეული ჩვენი არასწორი ქმედებების გამო. ნებისმიერი დაავადება, არ არსებობს დაავადება, რომელიც პრაქტიკულად ისე გემართება, რომ არავინ არ არის ამის მიზეზი. მიზეზი ყოველთვის ჩვენ თავშია. რაღაც არასწორად ჩავიდინეთ, რაღაც ეხლა თუ გენეტიკურად. თუნდაც გენეტიკურად, მაგრამ უფრო ეხლა. იმიტომ რომ ანტიბიოტიკები მოგეხსენებათ, ანტიბიოს არის ცოცხალის საწინააღმდეგო. ცოცხალი სად არის? ჩვენ გვებძის ანტიბიოტიკი, არა, პირიქით ჩვენ გვეხმარება იმ ბიოლოგიური მიკრობების დასამარცხებლად, რომელიც არის ჩვენ ორგანიზმში. მაგრამ მიკრობები არის ორნაირი, ვირუსები და ბაქტერიები, არა? ორნაირი არ არის, უამრავი სახის მიკრობებია, ძირითადად უბრალოდ ჩვენ რასთანაც გვიხდება ყოველდღიურ ცხოვრებაში შეხვედრა და ასე თუ ისე ბრძოლა, ეს არის ძირითადად ეს ორი ვირუსები და ბაქტერიები. და სწორედ აი აქ არის, როგორც იტყვიან, ძაღლისთავი დამარხული. ვირუსები, რომელიც ტემპერატურას იძლევა და რომელიც გაციებას პრაქტიკულად წინ უძღვის, უბრალოდ გაციება წინ უძღვის, ან ვირუსი შეეყრება სხვა ადამიანთან ურთიერთობის შედეგად, აი ეს მიკრობი არის ერთადერთი, რომელზედაც ანტიბიოტიკი არ მუშაობს. და საერთოდ წამალი არ არსებობს. საერთოდ არ არსებობს. გარკვეული გამონაკლისია ორი მგონი, ხო? იცით როგორ არის? ერთადერთი წამალი, ხო იცით რომ ყველაფრის წამალი არის ჩვენს ორგანიზმში.
და ჩვენი ორგანიზმი შესანიშნავად ებრძვის ყველაფერს, რაც კი გარედან შემოდის ჩვენთან. ვირუსაც კი, ერთადერთი რაც ებრძვის ვირუსს და ძალიან კარგად ამარცხებს, ეს არის მაღალი ტემპერატურა. ტემპერატურა კლავს ვირუსს. მაგრამ ეს ტემპერატურა აშინებს როგორც ადამიანს, ისე დაუშვათ ბავშვის მშობელს და ახლობლებს, რომ არ იქა ტემპერატურა. ეს ტემპერატურა ერთადერთია, რომელიც კლავს ვირუსს, აქედან გამომდინარე, ჩვენ კი არ უნდა ვებრძოლოთ ამ ტემპერატურას და სასწრაფოდ კი არ უნდა დავაგდოთ, უბრალოდ ბავშვი იქნება ეს თუ მოზრდილი, დავეხმაროთ, როგორ გადალახოს ეს მაღალი ტემპერატურა ისე, რომ მისი ორგანიზმი არ დაზიანდეს. და არა ის რომ დავაგდოთ, იმიტომ რომ როგორც კი დავაგდებთ ტემპერატურას, ვირუსი გამარჯვებულია. ის გამარჯვებულია, მას უხარია ეს. ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ იმ რამდენადაც გაუძლებს ბავშვი აი ამ ტემპერატურას, იმ დონეზე დავტოვოთ ის. ყოველ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია 38 და თუ უძლებს 39-საც, ბავშვი იქნება ეს თუ მოზრდილი. მედიკამენტის გარეშე შევძოლოთ მასთან ურთიერთობა. ამ დროს აუცილებელია ერთადერთი, ყველა მიცის უკვე ეს, ხო? დიდი რაოდენობით სითხე. თუ სითხეში ეს გაზავდა, ის ტოქსინები, რაც წარმოიშვა ტემპერატურამ, როცა მოკლა ვირუსი და გამოძევნება გვინდა მისი, თუ ეს მოხდა, მაშინ პრაქტიკულად ის მალე გაივლის. თუ ეს ასე არ მოხდა, ან ჩვენ ვერ ვახერხებთ, ან არ ვახერხებთ, ან ვერ იცით რა არის? თავიდან იშვიათად არის, რომ ღებინება კონდეს, ან სითხეს ვერ იღებდეს ბავშვი. უბრალოდ პირველი რაც არის მშობლის დაბნეულობა. უი მაღალი ტემპერატურა, რა ვქნათ წამალი. გადავაყლაპოთ წამალი, დავაგდოთ ტემპერატურა. ანუ ტემპერატურის უფრო ეშინიათ, ვიდრე იმ ვირუსის. ისეთ რატო ეშინიათ არის ასეთი მითი, რომ შეიძლება ბავშვს დაემართოს კრუნჩხვა, თორე სხვა ტემპერატურა რითია საჟეში. სალამად ბავშვს, რომელიც იშვიათად ხდება ავად და თუკი მით უმეტეს თუნდაც ხდებოდეს ავად, თუკი მას არ აქვს წინაპირობა იმისა, რომ განვითარდეს კრუნჩხვა, არანაირი კრუნჩხვა არ განვითარდება. მით უმეტეს მე თქვენ თავიდანვე გითხარით, რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ სწორი მართვა ნებისმიერი დაავადების. თუ ჩვენ სწორად მართავთ მას, არანაირი პრობლემა არ არის. პირიქით, ვირუსი რომელიც იმ დროს შეეყარა პაციენტს, ეს მოზრდილი იქნება თუ ბავშვი და მით უმეტეს ბავშვი, რომელიც პირველ ხანებში ცოტა და პირველად ხვდება აი ამ ვირუსებს, უნდა მივცეთ საშუალება, რომ თვითონვე გავუმკლავდეს, არ დავასხათ თავს კიდე ვირუსთან ერთად ანტიბიოტიკი, რომელიც არაფერს არ ეხმარება და არ კლავს ვირუსს და პირიქით აძაბუნებს ბავშვის ორგანიზმს და აი ეს ორი კომბინაცია, ორი ტოქსინი ერთად ბევრად უფრო რთულია მისთვის სწორედ ის ხდის მას ხშირად მოავადეს. რუსუდან რაც მე ეს გადაცემა მიმყავს და რადიოში უკვე რამდენი წელია ჯანმრთელობას ვსახურები და მანამდე ტელევიზიაშიც პროგრამა ჯანმრთელობაში მუშაობდი, ერთი ყველაზე კარგი დასკვნა გამოვიტანე ჩემთვის პირადად, რომ არასოდეს ექიმის გარეშე არ ვიღებ გადაწყვეტილებას, როდესაც არის რაიმე დაავადება სახლში, ოჯახში და შემდეგ ვემორჩილები უსიტყვოდ და პუნქტუალურად, სკრუპულოზურად ექიმის მიერ მოცემულ დანიშნულებას. იმიტომ რომ არიან მშობლები და ამას თურმე რაღაც მგზავრობელმა მითხრა, დაავადების სახელი ქვია. იმ კრიტიკულად განწყობილი მშობლებისა, რომლებსაც შეაქვთ კორექტივები შემდეგ ექიმის მიერ მოცემულ დანიშნულებაში. რუსუდან ეს ალექსანდრე ფლემინგი, რომელმაც აღმოაჩინა ანტიბიოტიკი, თურმე ყოფილა და როგორ აღმოუჩენია, ძალიან გამეცინა. არ უყვარდა ლაბორატორიაში ჭურჭლის დარეცხვა, ლაბორატორიული სინჯარების და ერთმანერ დღეს ნახა, რომ თავისი გაურეცხავი სინჯარის ფსკერზე, რომელზეც იდო ხავსი, სოკოს ხავსი, იმის გარშემო ყველა ბაქტერია იყო დახოცილი და ესე იგი რისგან გაკეთდა ანტიბიოტიკი? ობის სოკო. ნებისმიერი ობის სოკო, მაგალითად პურის სოკოს შეიძლება? დიახ, იგივე პურის სოკო. შეიძლება, ესე იგი პენიცილინი პირველად წარმოიშვა აქედან. და ამას დაუდო საფუძვლად სწორედ ანტიბიოტიკების გამოყენებას. და ნახა, რომ საკმაოდ სერიოზული ინფექციები დაამარცხეს ამ შემთხვევაში. და
აი, იგივე პენიცილინთან მიმართებაში მინდა გითხრათ, ახლა გადავიდეთ საშიშროებაში ფლემინგმა, რომელმაც აღმოაჩინა ანტიბიოტიკი და დღეს აი ამის მამად გვევლინება ანტიბიოტიკებისა. ძალიან ცოტა ხანში რაღაც 10 წელიც არ იყო გასული იქიდან, როდესაც იგივე ფლემინგმა მოგვიწოდა, რომ ანტიბიოტიკების დაუსაბუთებელი გამოყენება ძალიან საშიშია და იშვიათად გამოიყენეთ ის, იმიტომ რომ მას შემდგომში ვეღარ ვიყენებთო. აი ზუსტად მაშინ წარმოვიდა აი ეს თემა რეზისტენტობის თემა, ანუ ანტიბიოტიკების მდგრადობის დღეს არის უმძიმესი. და მეცნიერება მუშაობს ანტიბიოტიკის შემცველის მოსაძებნად, მაგრამ ერთადერთი ისევ ბაქტერიებში ეძებს. რა თქმა უნდა. და სხვადასხვა ფაგებისა და იმის დამუშავება მიდის ახლა მეცნიერულ წრეებში ძალიან უმაღლეს სერიოზულ ინსტიტუტებში. სხვადასხვა ჩვენ საქართველოში ყველაზე კარგად აქვს ამ თვალსაზრისით ინსტიტუტი ფაგოთერაპიის, რომელიც 50 წელზე მეტია უკვე არსებობს. და მე ვიცი რომ პენტაგონშიც იყვნენ მიწვეული ჩვენი ექიმები იქიდან, რომ აი ვირუსული ბაქტერიული ომების შემთხვევაში გამოიყენონ ფაგები და არა ანტიბიოტიკი. რუსუდან ფაგი არის ამ დროს ვირუსი. რომელიც ჭამს ბაქტერიას, ხო? და თვითონ მე იღუპება, იმიტომ რომ ორგანიზმში აღარ არის ბაქტერია. ხო, მაგრამ ერთადერთია ის, რომელიც აი არ იძლევა გვერდით ეფექტს. სწორედ მას ახლა ის, რომ ჩვენ საქართველოში გვაქვს ჩვენი ენდემური გავაკეთოთ კი ბატონო, ენდემურია ჩვენი ფაგები. იმიტომ რომ სწორედ ჩვენი მოსახლეობის საშუალებით ხდება ამის მათთვის არის ბევრი საქმე. რუსიკო, რა სახის ანტიბიოტიკები არსებობს? რამდენი ჯგუფის? ჯგუფი ბევრია, ხო? ეროში ხო აფთიაქში იმდენი დასახელების დასახელება ერთია. ეს არის უამრავი სხვადასხვა სავაჭრო დასახელების. ჯგუფიც ასევე ბევრია, სხვადასხვანაირად ყოფენ, ვიწრო სპექტრი, ფართო სპექტრი, სხვადასხვა ჯგუფები. ნუ ვიწრო სპექტრი რას ნიშნავს? როდესაც ანტიბიოტიკი დაუშვათ რაღაც კონკრეტულ ერთ მიკრობზე მუშაობს, მაგრამ ვიწრო სპექტრის ითვლება მაგალითად აი წინათ იყო, ეხა უკვე ფართო სპექტრს იყენებენ ტუბერკულოზის დროსაც, მაგრამ აი იზონიაზიდი და მისი მსგავსი პრეპარატები ბაქტერიებს ებრძოლებოდა. ტუბერკულოზის მიკობაქტერიაზე მუშაობდა და სხვას ვეღარ არ შველოდა. და აი ის ითვლებოდა როგორც ვიწრო სპექტრი. ფართო სპექტრი დანარჩენი სხვა ანტიბიოტიკების უმრავლესობა, ახლა პენიცილინი მაგალითად უფრო შედარებით ფართო იყოფა, მერე ბუნებრივად, სინთეზურად, ნახევრად სინთეზურად პენიცილინი არის ბუნებრივი ანტიბიოტიკი და ამიტომ ითვლება ერთ-ერთ კარგად. კარგია ეს. სასარგებლოა უფრო ორგანიზმისთვის, უფრო მისაღებია. ნახევრად სინთეზურს მიეკუთვნება მაგალითად ამპიცილინი, ყველასათვის ცნობილი და სინთეზურს ამოქსაცილინი. ანუ ესე დაყოფა დაუშვათ, ეს არის პენიცილინის ჯგუფის ანტიბიოტიკები. არსებობს ცეფალოსპორინების ჯგუფი, არსებობს მაკროლიდები, სადაც დაუშვათ თქვენთვის ცნობილი დაუშვათ ერიტრომიცინი და მსგავსი პრეპარატები რო შედის აზიტრომიცინი და ანუ არის ანტიბიოტიკი, რომელიც შეიძლება მისცე ყველა იმ შემთხვევაში თუ კი არ გაქვს ზუსტი მიზეზი დადგენილი დაავადების და ყველა მიმართულებით 24 საათის მიმართულებით მუშაობს. არა, ესე არ ხდება. საქმე იმაშია, რომ ანტიბიოტიკები პრაქტიკულად გამოიყენება ჯერ ერთი მთავარი, როგორც შეგვიძლია ჩვენ აუცილებელია ვიცოდეთ ანტიბიოტიკის გამოყენება, ეს რა არის? ვიცოდეთ ერთი რამ. ანტიბიოტიკი მუშაობს მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც მიკრობია მისადმი მგრძნობიარე, ხო? ანუ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ძირითადად, აი რომ გასინჯავ პაციენტს, მისი ჩივილების მიხედვით ემპირიულად ადგენ, რომ აი ამ კონკრეტულ დაავადებას, აი ამ რომელი მიკრობმა შეიძლება ეს გამოიწვიოს. და ეს უკვე დადგენილია. შერჩევითად ნიშნავ? დიახ, დადგენილია. აი მაგალითად იგივე თუ ავიღებთ ჩვენ ახლა ანტიბიოტიკს რა შემთხვევაში ვიყენებთ? რესპირაციული დაავადებების დროს ყველაზე ვერაგი და საშიშიათ ითვლება პნევმონია, ხო? ანუ ფილტვების ანთება. ფილტვების ანთების არსებობს სულ რამდენიმე გამოწვევები, რასაც ქვია ამბულატორიული, ანუ საზოგადოებაში გავრცელებული პნევმონიას. ის რაც ჩვენ ხვდება სახლის პირობებში. ყოფილა ვირუსული გამოწვეული პნევმონიაც, ხო?
ვირუსულიც არსებობს კი, რა თქმა უნდა. შესაბამისად იმას ანტიბიოტიკი ვერ მოერევა. კი, ვირუსულით იწყება, ვირუსული პნევმონიებიც არსებობს, მაგრამ უსათუოდ იმ ვირუსულს, როგორც კი გააძლიერდება ძალიან ის ვირუსი და მოედება ორგანიზმს, იქ ბაქტერია შეუერთდება ხოლმე. ამიტომ აქ უსათუოდ გვჭირდება უკვე ანტიბაქტერიული თერაპიის ჩართვა, ანუ ანტიბიოტიკის. და ვირუსი, რა თქმა უნდა შევთანხმდეთ და რომ არ მუშაობს. არსებობს ანტივირუსული პრეპარატების გარკვეული ჯგუფი, რომელიც ვირუსზე მოქმედებს, მაგრამ ისიც კი თავიდან ჩვენ არ გვჭირდება. არც მოზრდილებში, არც ბავშვებში, თუ ჩვენ სწორად მართავთ მათ, არანაირი ანტიბიოტიკი არ გვჭირდება. და ეს სწორი მართვა პირველ რიგში არის ელემენტალური ჰიგიენური წესები. ელემენტალური ვამბობ ეს, იმიტომ რომ ჩვენთან როგორ არის, ეხლა დაუშვათ, მოყავთ პაციენტი, აი ჩემთან მოყავთ ბავშვი, როდესაც მოყავთ, ახლავს სულ ცოტა 4 ადამიანი. ხანდახან 6, დედა, მამა და 2 ბებია და ბაბუა ორივე მხრიდან, ხო? ნუ აი ამდენი ადამიანი ერთად შემოიჭრება ხოლმე და ცოტა ისე დგება, მაგრამ მეორეს მხრივ, იცით, ზოგი ცდილობს ალბათ რომ მარტო დარჩეს დედასთან. მე არა, იყოს რახან მოყვნენ, ყველა მოისმინონ, იმიტომ რომ მე თითოეულ პაციენტს ვახმარ ძალიან დიდ დროს იმ თვალსაზრისით, რომ განუმარტო, რაშია პრობლემა აი ამ დავადების, რომ ბავშვი თუ გაცივი და ბავშვი თუ ვირუსი აქვს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ უნდა ჩაათბო ოთახი, უნდა დახურო ყველა ფანჯარა და არიქა ჩაათბო მაქსიმალურად ბავშვი. აი ამ შემთხვევაში თითეული მათგანი, რომელიც ზრუნავს ბავშვზე, სინამდვილეში მის საწინამდეგოდ იქცევა და სინამდვილეში ხელს უწყობს იმ ვირუსს, რომ გამოაშროს. ვირუსს უყვარს მშრალი გარემო. მშრალ გარემოში კარგად მუშაობს. და როდესაც არის დატენიანება, როდესაც ჰაერი მოძრაობს ოთახში და ტენიც შემოდის, ამ შემდა წყალსაც მივცემთ დიდი რაოდენობით და სითხეს. და პლუს არავის გადაედება კიდევ ამდენი ადამიანი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვირუს უყვარს რა, დააცემინებს, ხო, უკვე ყველა დასვლილია იქ. და თუ ეს არ განიავდა, მაშინვე ეს შენობა, სადაც კონცენტრაცია ჰაერში ბაქტერიის ვირუსის აუცილებლად ეს არის ჰაერწვეთოვანი ინფექცია. ნებისმიერი ვირუსული ინფექცია არის ჰაერწვეთოვანი, ჰაერით და იმ წვეთით გადაეცემა, რაც დაცემინების დროს გამოდის. ამიტომ ასეთი პაციენტი უსათუოდ უნდა იყოს სახლში, უსათუოდ უნდა ნიავდებოდეს ეს სახლი, უსათუოდ სველი წესით უნდა სუფთავდებოდეს რამდენჯერმე პირიქით რაც მეტი წყლით მარტო წყლით აი ყველაფერი სველი წესით რომ უნდა დამუშავდეს რაც ბავშვის ან დიდი სიზღვრივარი ვისაც აი ასეთი ვირუსული ინფექცია სახოცი ცალკე კოზი ყველაფერი ცალკე და რაც მთავარია ღია არ ვიცი ხა ფანჯარა ოდნავ მაინც ღია ფანჯარა აი ეს არის ის საშუალება რითაც დავიცავთ მისი გართულებისგან ვირუსის გართულებისგან, სადაც გვჭირდება ანტიბიოტიკი. ხოლო ტემპერატურის გამო არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რომ ანუ ცხელება და ტემპერატურა არ წარმოადგენს ანტიბიოტიკის დანიშვნის საბაბს. ეს იყოს უნდა როგორც აუცილებელი დავიმახსოვროთ ეს. სხვადასხვა ადრე უფრო მეტი მჭირდებოდა ამ თემაზე საუბარი. ეხლა თქვენ ახსენეთ 20-25 წელი და 30 წელი, ეხლა როდესაც ხშირად საუბრობთ ამ ანტიბიოტიკებზე, როდესაც ჩემი ზოგიერთ პაციენტს უკვე თავის შვილები მოყავთ და როცა ბებიაც ახლავს. გასულია თქვენი სკოლა გავლილი აქვს. ჩემი სკოლა გავლილი აქვს მართალია, მაგრამ როდესაც ბებიასთან ერთად მოდიან, ხო, ჩვეულებრივ მამაც, ბებიაც და ის ბებია მეუბნება. აი ჩემი შვილი რო პატარა იყო და თქვენ რომ მეუბნებოდით რომ ანტიბიოტიკი არ დანიშნოთ, აი მაშინ სულ ეჭვის თვალით უყურებდიო ყველაფერ ამას, იმიტომ რომ სხვებსო ყველას უნიშნავდნენ და თქვენ არ გვინიშნავდითო ჩვენო ანტიბიოტიკს და აი ეხლაო როცა ამ თემაზეა საუბარი, ყოველთვის მახსენდებაო ის რომ აი როგორ გვაზდევინებდით თქვენ ბავშვსო, როცა ყველაფერ ამას გვიხსნიდითო. რუსუდან, ზარი გვაქვს ეთერში, მოდით შემოვიყვანოთ ჩვენელი და მოვისმინოთ რა აინტერესებს. გისმენთ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით, გაიკეთეთ კომპილები, დიახ. ალო? ალო გისმენთ? მოგესალმებით. მოგესალმებით. სტუმარს და
მშობელი მაინტერესებს ასეთი კითხვა. რა შეეხება პრობიოტიკებთან დაკავშირებით და ბიოფაგებთან, რატომ არ შეიძლება ესენი რომ არსებობს ამით ჩანაცვლება ანტიბიოტიკების? ეს ერთი კითხვა და მეორე, თქვენ დაავადებებთან დაკავშირებით ახსენეთ სწორი მიდგომა და მოგეხსენება დღევანდელ სიტუაციაში ხდებასთან ბევრი რამეა უკაცრავად ხარისმის ექიპს არის ისე მოგეხსენება ეს ახლა საქართველოში თითქმის უმრავლესობას არ აქვს ამის ნორმალურად საშუალება და ვიტამინებთან და ბიოდანამატებთან დაკავშირებით უფრო ფართოდ თუ გადმოგცემს ჩვენი სტუმარი რას გვირჩევს ამასთან დაკავშირებით დიდი ბოდიში თავიდან შეიძლება მეორე ყურმილი ავიღოთ რუსუდან თუ შეიძლება ბოლოს კარგად მესმოდა ხო ისეთ როგორ არის გაგიმეორებს კითხვას ალბათ არა მე გეტყვით მაშინ არა გაითიშა მაგრამ მე გეტყვით მე კარგად მესმოდა თუ შეიძლება პრობიოტიკებითა და ფაგებით ჩანაცვლება ამ ანტიბიოტიკებისაო აღარ არის მსმენელი ეთერში არ არის და მეორეზე არის გვაქვს მოდი მეორე შეკითხვაც მოვისმინოთ გისმენთ დიახ გისმენთ პირდაპირ ეთერში მზადნებით მე სულ არ მესმის მგონი აქ უკეთესად ისმოდა ალო გესმით ალო დიახ მოგესალმებით ქალბატონ რუსუდან მოგესალმებით დიახ გისმენთ ანტიბიოტიკის ხანგრძლივმა მიღებამ ხომ არ შეიძლება გამოიწვიოს კუჭის შეკრულობა ეს მაინტერესებს გიპასუხეთ ძალიან გთხოვთ მოშორდებით რადიო მიმღებს ჩვენ ამ თემაზე ანტიბიოტიკების გვერდით მოვლენებზე გვექნება საუბარი და მოდით უპასუხოთ პირველ მსმენელს თუ შეიძლება რუსუდან ანტიბიოტიკების ჩანაცვლება ფაგებითა და პრობიოტიკებით ესე მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა შეიძლება ფაგებით პრობიოტიკები ეს სხვა თემაა სრულიად სხვა თემაა და სრულიად საუბრის იცით რა შეასაქმე პრო და პრებიოტიკები პრაქტიკულად ისევ ის არის რაც აქამდე ვისაუბრე მე ანტიბიოტიკებთან დაკავშირებით ანუ მითია შემიძლია გითხრათ ეს არის მითი რომ ეს შედეგია იმისა რამდენად არასწორად ვიქცევით ანუ ჩვენ ახლა შეგვიძლია მეორე კითხვასთან შევაჯამოთ აი შეიძლება შევაჯამოთ ეხლა კი ბატონო იგივე თუ იწვევს შეკრულობას თუ იწვევს შეკრულებას კი ბატონო აი თუ ეს უკავშირებს ქალბატონი იმას რომ ეს მოხდა ანტიბიოტიკების მიღების შემდეგ ესეც იმასთან არის დაკავშირებული რომ ჩვენ ამ დროს არ მივიღეთ შესაბამისი რაოდენობით სითხე სადაც ხდება განეიტრალება ყველაფერი იმისა რასაც ვღებულობთ იგივე ვირუსის ზემოქმედების განეიტრალება, იგივე ბაქტერიის ზემოქმედების განეიტრალება, ანუ თუ ჩვეულებრივ ანტიბიოტიკის სხვადასხვა ჯგუფებზე ვსაუბრობდით ჩვენ წეღან და აი ამ ჯგუფებს შორის განსხვავება ზოგი კლავს პირდაპირ ბაქტერიოციდულია, ზოგი არის ბაქტერიოსტატური, ანუ რომელიც გამრავლებას უშლის ხელს მისას, ხო? ნებისმიერ ის ციდური იქნება, აი გამრავლება შევწყვიტეთ მისი თუ მოვკალით ეს ბაქტერია, ცხოველმყოფელობის პროდუქტები რჩება ორგანიზმში. ამ შემთხვევაში თუ ჩვენ პრაქტიკულად თავის დროზე მივიღებთ სითხეს ძალიან კარგი იქნება ნებისმიერ ასაკში თუ გამოვიყენებთ აი ორალურ რეჰიდრატაციულ საშუალებებს. ანუ რეჰიდრონის და ელექტროლიტების სახელწოდებით რო არის ცნობილი. აი ის აუცილებლად პირველივე დღიდან სიცხის ჩვენ თუ დავიწყეთ მისი მიღება, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ძალიან მალე და სწორედ არანაირი შეკრულობა არ იქნება. მიზეზი რა არის ამისი? არაზიანებს ანტიბიოტიკი? ანუ მე ასე გაგვიგია და ხალხში ესეთი მოარული ხმა არის, რომ კლავს მეგობარ ბაქტერიებს. ეს არის ისევ მითი, რომელიც რატომღაც პოსტსაბჭოთა სივრცეშია ყველაზე უფრო აქტიურად ფეხმოკიდებული. ყველაზე მთავარი არის სწორი მართვა. სწორ მართვაში იგულისხმება სითხის დიდი რაოდენობით მიღება, მაღალი ტემპერატურა, რომელიც კლავს ვირუსს, ამ დროს შევაგებოთ ჩვენ სითხე, ну იგივე დავუშვათ, როდესაც ვსაუბრობთ სითხეს, ან კომპოტების სახით, ან უნდა ვეცადოთ, რომ არ მივცეთ შაქრიანი სითხე. აი თუ მაგალითად კომპოტის სახით გვინდა მივცეთ სითხე, მაშინ ეს უნდა იყოს სრულიად უშაქრო ჩირისგან დამზადებული. ჩირს აქვს თავისი სიტკბო, ის ყოფნის, ანუ მდუღარეს დაასხამ, გააჩერებ, მიიღებ. თუ მანდამაინც ხილისგან გინდა მიიღო, იმიტომ რომ იქ პრინციპში მიკროელემენტებია ისეთი, რომელიც ძალიან სასარგებლოა ასეთ დროს, ხო? და კი ბატონო, იყოს ამ სახით.
დანარჩენი ჩვეულებრივი წყალი იქნება, ოთახის ელექტროლიტებიც იყიდება. და ელექტროლიტები, რომელიც იყიდება, აი ვისაც ხელი რაზე მიუწვდება, მე მინდა ყველა ვარიანტი ჩამოვთვალო, რაც სასარგებლოა, ხო? აი სასარგებლოა ასე დროს დაუშვათ, ვისაც თაფლი აქვს, თაფლიანი წყალი ლიმნით დაუშვათ. ძალიან სასარგებლოა ჩირის კომპოტები და ამავე დროს ელექტროლიტები. დღეში 1 ლიტრი ელექტროლიტი მოზრდილისთვის პრაქტიკულად 2-3 დღეში დაამარცხებს ვირუსს. შეკრულობის დროსაც 1 ლიტრი და დანარჩენი აი ესე სითხე იმ წონის მიხედვით სხვადასხვანაირად. პატარა ბავშვებშიც ელექტროლიტებია. აი ხა ქალბატონის კითხვაც იგივეა. თუ ქალბატონის სწორკვებაზე არის, რომელზედაც ალბათ მთელი გადაცემა დაგჭირდება, მაგრამ ძირითადად მაინც ალბათ იცით, რომ უჯრედისით მდიდარი საკვები, ხილი, ბოსტნეული მაქსიმალურად უნდა იყოს სწორკვებაში, ეს იგულისხმება და რაც შემთხვევაა სწორად დალეული სითხე, ანუ წყალი. წყლის სწორად დალევა პრაქტიკულად ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გაუმკლავდეთ ნებისმიერ ინფექციას. ნებისმიერ, შემიძლია ეს ვთქვა. აქ არის 3 მთავარი კომპონენტი. ხელის დაბანა, ანუ შემოხვალ თუ არა სახში დიდი თუ ბავშვი, რომ ხელი დაიბანო, იმიტომ რომ საოცრად შემოყვება გარედან ჩვენ ყველა ვირუსი თუ ბაქტერი. ნიორის დასმა ცხვირზე? აი, არ არის ცუდი. კი ბატონო, არაფერს. და ნიორის ჭამა რომ ბავშვი მიდის სკოლაში, ან სპექტაკლზე ახლა დაიწყება ეს ვირუსული პერიოდი. კი ბატონო, თუ არ აწუხებს, თუ მანდა მეც ისეთ ადგილას მიდის, რომ წუხს რო სხვა არ შეაწუხოს, კი ბატონო, კი ბატონო, სხვა შემთხვევაშიც და ასე რომ ვირუსის არ უნდა გვეშინოდეს, განსაკუთრებით ბავშვებში. თითეული ვირუსი ბავშვისთვის ეს არის მისი იმუნიტეტის გაძლიერება. ის ვირუსი, რომელიც მაღალი ტემპერატურით მიმდინარეობს, 5 დღეში გამოიმუშავებს ანტისხეულებს. უნდა ვაცვალოთ, მესამე დღიდან უკვე ინტერფერონი წარმოიშვება, ხო? ანტისხეულები მზადდება მე-5 დღეს. 5 დღის მერე იცის იმ ვირუსმა, რომ საერთოდ ვერავის ვეღარ დაამარცხებს ის, ხო? უკვე დაამარცხა. უდამოძრეებული გარბის, მაგრამ ჩვენ ამ დროს მაქსიმალურად სითხით უნდა დავიტვირთეთ. თუ ჩვენ მშრალი გარემო შევქმნით მას, თუ ოთახის ტემპერატურით, თუ ჩვენი მდგომარეობით გარეთ არ გასვი, პირიქით, მაშინ უნდა თუ ახველებს და ისა ძალიან მაღალ ტემპერატურაზეც უნდათ არა, მაგრამ მაშინ სახლში დაწოლა და ეს როცა ეს სიამოვნებს, ხო? ისე ჰაერზე გასვლა და ეს პირიქით უკეთესია. რუსუდან, მოდით მაშინ ვთქვათ, რა სიმპტომები, რა მიგვანიშნებს იმაზე, რომ ანტიბიოტიკის გარეშე ვერ გამოვძვრებით. იმიტომ რომ მშობლები, როდესაც ბავშვს სიცხე აქვს, ელოდება 1 დღე, 2 დღე, მერე უკვე მოთმინება ელევა, მერე უკვე იტყებს ანტიბიოტიკზე ფიქს. აი რა შემთხვევა არის ის, როდესაც თქვათ ვერ გადავრჩებით ანტიბიოტიკს. აუცილებლად ეს საკითხია ისეთი, რომელზედაც რა თქმა უნდა გავამახვილოთ ყურადღება. თავარი რა არის? ეხლა ჩვენ გავაცნობიეროთ ის, რომ ვირუსზე ანტიბიოტიკი არ მუშაობს, ანუ პირველი 3 დღე როგორმე სითხესთან ერთად და კომფორტული გარემოს შექმნასთან ერთად ხელი შეუწყოთ ამ ვირუსის გამოძევებას, ხო? ამასობაში მოდის ეს ინტერფერონი, რომელიც გამომუშავდება ორგანიზმში დასაცველად, უკვე შეიარაღდნენ საბრძოლველად ვირუსთან, ებძვიან მას და უკვე მოგცეს მე-5 დღისთვის უკვე ანტისხეულებს. გაძევებულია ეს ვირუსი, ხო? მაგრამ ამასობაში თუ არა, ეს 5 დღე როგორმე ვაცალოთ. თუ ჩვენ სწორად მოვიქცევით, ანუ თუ ჩვენი მშობლები, ბებიები, ბაბუები არ შეუშინდებიან ამ ტემპერატურას სწორად მოიქცევიან, ის ნამდვილად დავამარცხებთ ჩვენ მას. დაუშვათ აი ეხლა ვაკვირდებით, თუ 3-4 დღის შემდეგ ტემპერატურამ დაიწყო დაწევა, ჩვეულებრივ როგორ არის? აი თქვენ სწორად ბრძანეთ, 1, 2, 3 დღე ელოდებიან და 3 დღის მერე უკვე ცდილობენ ღელვა და ზოგი უკვე თავითანვე იწყებს ანტიბიოტიკს. სხვათა შორის მართალი გითხრათ, ეხლა საკმაოდ სერიოზული გამოცდილება მაქვს უკვე ამდენი წლის, ხო? აქედან ვერ გეტყვით, რომელია მშობელი, რომელიც ანუ რა განათლება უნდა კონდეს, ან რა კატეგორიას უნდა ეკუთვნოდეს, რომელიც არ უშინდება ერთ შემთხვევაში, აი ვერ ვეტყვი, ზოგჯერ ექიმები არიან, იგივე ბებიები, რომლებიც მოდიან და სწორედ ისინი ცოტა გედავებიან იმაში, რომ ეჩქარებათ, რაც შეიძლება მალე დანიშნონ ანტიბიოტიკი. ზოგჯერ სრულიად ახალგაზრდა დედები მოდიან და გეთანხმებიან და სხვათა შორის ახალგაზრდა დედებთან უფრო ადვილად
დარწმუნება უფრო ადვილი ხდება, ვიდრე იგივე იმ ბებიების, რომლებიც რატომღაც უფრო არა მე ბევრ ბებიას ვიცნობ, ერთ ბებიას ვიცნობ, რომელიც როგორც კი ატკივდება ყელი, მაშინვე სვამს რომელიღაც ამპიცილის თუ რაღაცას და ამბობს რომ შველისო, მაგრამ იმას არ იკლოს, ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ, ყელის ტკივილის დროს რა შემთხვევაშია საჭირო ანტიბიოტიკი. ესე იგი, თუ მეოთხე დღეს ვერ დავინახეთ, ოდნავ მაინც გაუმჯობესება, ხო? ეხლა რა ხდება? ყოველთვის დედა მაქსიმალურად თუ რომელიც ახლოსე ყოველთვის გზნობს ამას. თუ აი ამ 3 დღის განმავლობაში, მეოთხე დღეს, მეხუთე დღეს, ბავშვი გზნობს რომ ვარესად არის, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ ყველაფერი ამას ასრულებს. ხანდახან ვერ დავალევინე, ხანდახან აღებინა რაღაცა. არის სხვადასხვა წესები, თვითონ დედები გამოიმუშავებენ ამას. მე ხშირად ურჩევ ხოლმე უნემსო შპრიცით, ან წვეთობით, ტუჩის კიდეზე დაძინებულ ბავშვსაც კი შეგიძლია წვეთები ეს ჩათვალებ და გადასხმას აკეთებ პრაქტიკულად წვეთობით, აი ყოველ 2-3 წუთში ერთხელ. მაშინვე იწოვება აი ამ ტუჩების ქვეშ და სრულიად სხვანაირი, აი რო დამირეკავს ხოლმე დაუშვათ ღამით და მკითხავს რომ აი მაღალი ტემპერატურა აქვს რა ვქნა და აუხსნი ამას დილისკენ უკვე მირეკავს და მეუბნება რომ უკეთესად არის ბავშვი. სხვათა შორის აქ არ მინდა გამომჩეს ის რომ აი თუ მეძუძურია დედა ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი არაერთი შემთხვევა მქონია ესეთი რომ მირეკავს და მეუბნება რომ რა ვქნა ეხლა რა წამალი მოვიტანო და ნუ როცა ჩემი პაციენტია ვიცი არც ერთ ჩემი პაციენტი ხელოვნურზე არასოდეს არ არის. ეს თუ სხვისგან მოვიდა არ ვიცი და აი თავიდანვე ვინც არის ხო? ყოველთვის ვეუბნები არაჩვეულებრივი წამალი შენ თვითონ გაქვს, მიეცი ძუძუ. იმიტომ რომ ის რასაც ძუძუ აკეთებ, ესე იგი ხდება ეს წოვა, იცით რა ხდება? აი ის ინტერფერონი, რომელიც გამოიმუშავებს დედაი პირის ღრუში რა მიკრობებიც არის, ზუსტად აი ამ მიკრობების შესახებ ინფორმაციას გადარძის საშუალებით გადაეცემა სისხლის მიმოქცევის საშუალებით დედის ორგანიზმს და მზა ანტისხეულებს უგზავნის ამისას. ამას ხო ასე ინდივიდუალურად ვერც ერთი ქარხანა ვერ დაუმზადებს, აი ასეთ ინტერფერონს, აი ასეთ დამხმარეს, ასეთ წამალს. და არაერთხელ მქონია სწორედ ეს შემთხვევა, რომ მithქვამს, რომ აი მთელი ღამე მიეცი ძუძუ და დილით ვნახოთ როგორ იქნება და დილით რომ მომიყვანს ხოლმე და აღარ ციცხი აქვს და კარგად არის ბავშვიო. ის იმდენად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას რომ ბავშვი შერჩევითი ანტიბიოტიკი დედის ყველაზე მთავარი ანტიბიოტიკი ეს არის. ამიტომ მაქსიმალურად მინდა თუ ვინმე გვისმენს ბებიები თუ დედები რომელსაც ყავთ მეძუძური ბავშვები ან აპირებენ იმას ორსულები არიან და ფიქრობენ მისცემენ თუ არა მაქსიმუმი გააკეთონ იმისთვის რომ შეინარჩუნონ ძუძუ. ამ შემთხვევაში სწორედ არ დაჭირდებათ არანაირი ანტიბიოტიკი. ჩვენ ვაგრძელებთ ახლა საუბარს რა შემთხვევაში ვერ გადავრჩებით ანტიბიოტიკის განმავლობაში, მაგრამ ახლა ზარია მოდით შემოვიყვანეთ ჩვენი მსმენელი აუცილებლად უნდა უპასუხოთ. გისმენთ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. ალო, გამარჯობათ. დიახ, გისმენთ. ქალბატონო რუსუდან, ანტიბიოტიკმა შეიძლება გამოიწვიოს ალერგიული გამონაყარი ტანზე? დიახ, შეიძლება ქალბატონო გამოიწვიოს ალერგიული გამონაყარი ტანზე. ეს ძალიან კარგი კითხვაა და ძალიან დროული სწორედ იმ თემასთან დაკავშირებით, რაც მინდოდა ახლა მეთქვა. აი, ხშირად არის ხოლმე დანიშნულება ესეთი. ახლა მაქსიმალურად რასაც ვნიშნავ წამალს, თუნდაც პნევმონიის დროს, ეს არის მხოლოდ მაქსიმალურად შერჩეული, გააზრებული. ახლა ექიმა უნდა გაიაზროს ეს რა ჭირდება, ხო? შერჩეული ეს ერთი ანტიბიოტიკი, რომელიც უნდა იყოს უსათუოდ, აი ყველა თვალსაზრისით შერჩეული კონკრეტულად, ინდივიდუალურად ამ პაციენტისთვის, იმიტომ რომ რატომ არ შეიძლება მაგალითად იგივე ანტიბიოტიკი აფთიაქმა დანიშნოს? იმიტომ რომ მას გასინჯული ხო არ ყავს ბავშვი, ის ზოგადად ნიშნავს, ხო? და როდესაც სინჯავს, შენ უნდა ნახო, იქ რა მდგომარეობაში აქვს ღვიძლი, რა მდგომარეობაში აქვს თირკმელი, ზოგადად შეისწავლო და აუცილებლად მნიშვნელოვანია ანამნეზი, მედიკამენტური ანამნეზი, რა ანტიბიოტიკს იყენებდა დაუშვათ მანამდე პაციენტი. ეს უკვე გაძლევს იმის საშუალებას სწორად გაიაზრო, რომ აი ის რა სპექტრზეც მუშაობს ის ანტიბიოტიკი შენ უკვე ხვდები, როცა გეუბნება და ფიქრობ, რომ აი ის მიკრობი რახან იმ ანტიბიოტიკმა ვერ დაამარცხა. ესე იგი მე მჭირდება სხვა მიკრობებზე
მუშაობა და უკვე ვარჩევს სხვა ანტიბიოტიკს. ამიტომ მინდა დედები გავაფრთხილო და მოსახლეობა საერთოდ ყველა ეს დიდები იქნებით თუ პატარები ყველა გავფრთხილდეთ რომ უსათოდ დაიმახსოვრეთ ის ანტიბიოტიკი რაც მიღებული გაქვთ მანამ სანამ მიხვალთ ექიმთან და აუცილებლად ეს უთხარით ექიმს იმიტომ რომ ეს ყოველთვის ეხმარება მას სწორად გაიაზროს ეს რაც შეეხება ალერგიას ეხა ალერგიაც აუცილებელი არ არის ყველა შემთხვევაში კომპონენტი მაგრამ ზოგიერთი განსაკუთრებით აი პენიცილინის ბუნებრივმა ანტიბიოტიკებმა ნახევრად სინთეზურმა იგივე ამპიცილინმა და მსგავსმა ზოგიერთმა სხვამაც შეიძლება მოგვცეს ალერგიული რეაქცია მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ზოგ შემთხვევაში რატომღაც თავის დაზღვევის მისმით ზოგიერთი ჩვენი კოლეგაც კი ნიშნავს ანტიბიოტიკთან ერთად ანტიგისტამინურ საშუალებას ანუ ალერგიის საწინააღმდეგო საშუალებას ჯერ ერთი ის რომ ну რა თქმა უნდა ვირუსი ალბათ არ დანიშნავს მაგრამ ხანდახან ეს იმდენად გამჯდარია მოსახლეობაში და მშობლებთანაც კი თვითონ ნიშნავენ ასე უნიშნავენ საკუთარ ახლობლებს ოჯახის წევრებს რომ აი ანტიბიოტიკსაც დანიშნავენ და ანტიგისტამინურსაც სუპრასტინტავეგი და რაღაც მსგავსი ხარ მინდა პრეპარატების ყველასი ჩამოთვლა და ამაზე საუბარი და ამ შემთხვევაში თუ ანტიბიოტიკი ცუდად მუშაობს, ანუ ეს ორგანიზმი მის მიმართ აწეული მგრძნობელობა აქვს, ანუ ჰიპერრეაქტიულობა აქვს, რომელზედაც გვაძლევს ალერგიულ რეაქციას, ეს შეიძლება შენიღბოს იმ ანტიგისტამინურმა საშუალებამ და ამ შენიღბის ფონზე უარესი მივიღოთ. ამიტომ არავითარ შემთხვევაში არ მივაყოლოთ მას თავიდანვე. აი თუ გამოვლინდა ალერგიული რეაქცია, ეს უკვე სხვა თემაა. მაშინ უნდა მოიხსნას ის მიზეზი, ანუ ის ანტიბიოტიკი უნდა მოიხსნას და არა ის რომ ანტიგისტამინურით შევმიღბოთ ჩვენ და თან მინდა ესეც გააცნობიეროთ რომ ჩვენ როცა ვსაუბრობთ ნებისმიერ აი ამ სახის ინფექციაზე თუნდაც ვირუსულზე და სიმშრალე უყვარსო ვირუსს რო ვამბობთ ანტიგისტამინური საშუალება საკმაოდ აშრობს ორგანიზმს და ჩვენ ეს სიმშრალე არ გვაწყობს იმისათვის რომ ანტიგისტამინური საშუალება ინიშნება მხოლოდ იმ შემთხვევაში როცა გვაქვს აი კანზე ისეთი სახის გამონაყარი რომელზედაც აუცილებელია მისი გამოყენება ანუ თავიდან თუ არა გვაქვს არანაირი გამონაყარი სანამ დაიწყო ეს დაუშვათ პნევმონია ან მიზეზი იმისა რომ დაინიშნა ანტიბიოტიკი მასთან ერთად თავიდანვე დანიშნოს არანაირი აზრი არ აქვს და საერთოდ არაფერი არ უნდა დაინიშნოს ზოგჯერ ანტიმიკოზულ პრეპარატებს მიაყოლებენ ანტიმიკოზულს და გარდა ამისა კიდე ეხლებოდაში ასეთი გამოთქმა ანტიბიოტიკი დაცვით ანუ რო არ მოხდეს დიარეა კუჭნაწლავის აშლილობა აი ეგ უკვე სხვა თემაა ეს დიარეა და კუჭნაწლავის აბსოლუტურად ცალკე თემა და დაცული ანტიბიოტიკები კიდე სხვა თემა. აი დაცული ანტიბიოტიკი ეს არის არა მშობლისთვის, ეს არის ექიმისთვის. და ექიმისთვის საჭირო დამხმარე რათვალზე დაცულია სწორედ ის ანტიბიოტიკი, რომელიც რეზისტენტობისგან იცავს თვითონ ამ ანტიბიოტიკს. ანუ თვითონ შემადგენელია ამ ბიოტიკში? თვითონ ტაბლეტში არის რომელიცაც იცავს ამ ანტიბიოტიკს რომ მიკრობმა ის არ დაჯაბნოს. აი ჩვენ მე კი მეგონა რომ დაცვით ნიშნავს იმას რომ პარალელურად ანტიბიოტიკთან ერთად ნიშნავენ რაღაცა პრებიოტიკებს, პრობიოტიკებს, რომელიც კუჭნაწლავს ისევე ნიშნავენ როგორც ანტიგისტამინურებზე გითხარით, მე თავიდანვე ინიშნება მეთქი. თავიდანვე ზოგი ანტიმიკოზურსაც ნიშნავს, ზოგი თავიდანვე მასაც ნიშნავს. ანუ ეს ცოტა მოძველებული შეხედულება, რომელსაც დღეს არანაირი მტკიცებითი ფორმა არ აქვს. დღეს ასევე თვითონ ანტიბიოტიკი თავის შემადგენლობაში თავის დაცვით. კი, ეს იმ შემთხვევაში როცა გვჭირდება. ამას მეორენაირად ქვია ბეტა-ლაქტამური ანტიბიოტიკები, რომელიც შეიცავს ბეტა-ლაქტამურ რგოლს, რომელიც აი როგორ გითხრათ ახლა ძალიან არ გადავტვირთო მინდა მსმენელიც და იგივე თქვენც, მაგრამ აი დაცული რახან ახსენეთ მინდა გაგიმარტოთ ეს რა არის. აი დაუშვათ იგივე პენიცილინის შემთხვევაში იყო. დაგვრჩა. ხო, ასე ვთქვი. გადაცემისათვის და რა დაამთავრეთ თქვენ რა. აი დაცული ნიშნავს მოკლედ ანტიბიოტიკია დაცული თვითონ იმისგან რომ მიკრობმა არ დაჯაბნოს. მაშინ მოდით ეს ცოტა დაგვრჩათ, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა დავამთავროთ. ესე იგი, თუ მეოთხე მეხუთე დღეს მშობელმა ვერ დაინახა გაუმჯობესება, თუ უსათოდ მიდის ექიმთან. თუ თქვათ მოიკეთა ბავშვმა, კარგად გახდა და შეაბრუნა დაავადება ამ შემთხვევაში და კიდე თუ გაჩნდა მე ამოვიკითხე დამატებითი სიმპტომები რაც არ ქონდა დასაწყისში, ეს იმას ნიშნავს, რომ
და ბავშვს აღარ აქვს სიცხე, მაგრამ არის ცუდად და მშობელს არ მოსწონს ბავშვი, ეს არის არა ანტიბიოტიკის დანიშვნის აუცილებლობა, არამედ აუცილებლობა წახვიდეთ ექიმთან და ექიმმა გადაწყვიტოს საჭიროა თუ არა ამ შემთხვევაში გადავრჩებით თუ არა ანტიბიოტიკის გარეშე. აუცილებლად, აი ხა უბრალოდ რა უნდა გააკეთოს მშობელმა ამ შემთხვევაში? უსათუოდ ექიმთან, უსათუოდ ინახოს სისხლის ანალიზი და თუ სისხლის ანალიზი, თუ ექიმი შეხედავს, რომ მდგომარეობა ისეთია, რომ ფიქრობს დანიშნოს თუ არა ანტიბიოტიკი, უკვე თვითონაც ფიქრობს ამაზე პაციენტის შეფასების შემდეგ, პირველი რაც უნდა გაკეთდეს, ეს არის სისხლის ანალიზი. თუ სისხლის ანალიზში გვაქვს ლეიკოციტოზი, ანუ 15000-ზე მეტი ლეიკოციტები, ან 3000-ზე ნაკლები. აი ეს არის ზღვარი. 3000-ზე ნაკლები დაძაბუნების მაჩვენებელია ორგანიზმის, 15000 უკვე სერიოზული შემოტევის ანტიბაქტერიებისა, ამიტომ ამ შემთხვევაში უსათუოდ ინიშნებს. აუცილებლად უნდა დაინიშნოს ამ შემთხვევაში ანტიბიოტიკი. ამიტომ ჩვეულებრივ ანალიზი უნდა გაკეთდეს იმის და ყოველთვის ჯობია მეტი ანალიზი გავაკეთოთ, ვიდრე ასე დაუსაბუთებლად დავნიშნოთ ანტიბიოტიკი. ძალიან საინტერესო თემა, მე იმდენი შეკითხვა დამრჩა, რომ მე მინდა გთხოვოთ თქვენ, რომ მე ვიცი რომ ახლა თქვენ ორი კვირა არ იქნებით ქალაქში, მაგრამ როდესაც ჩამოგზავნებით, მოიცალოთ ჩვენთვის როგორმე და ეს თემა გავშალოთ კიდევ უფრო ღრმად, ძალიან ბევრი ყელის ტკივილი, ყურის ტკივილი, რა შემთხვევაში პროფილაქტიკის მიზნით შეიძლება თუ არა. ამაზე დღეს ნუღარ ვისაუბრებთ, ჩვენი გადაცემის დრო სრულიად ამოიწურა. დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ მოიცალეთ ჩვენთვის და მოხვედით, განსაკუთრებით დღევანდელ ამინდში. შევახსენებ მსმენელს, რომ ჩვენ დღეს კონსულტაციას გვიწევდა პედიატრი რუსუდან ჯაში, გადაცემას პირდაპირ ეთერში მანენა მახარაძე უძღვებოდა, ხმის რეჟისორი თეა ბიჭაშვილი, რედაქტორი ფატი თევდორაშვილი გახდათ. მომავალ შაბათამდე. მშობელთა სკოლა.